Ja, der Premierminister, herzlich willkommen ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხმა დაიკარგა. Geostrategischer Partner ist. საქართველო არის ავსტრიის ძალიან მნიშვნელოვანი გეოსტრატეგიული პარტნიორი და იმავდროულად პარტნიორი, რომელიც არის საგანგებო სიტუაციაში. საქართველოს 20% არის რუსეთის მიერ რუსული შეიარაღებული ძალების მიერ ოკუპირებული. ერთი მხრივ, მეორე მხრივ, საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, როდესაც საუბარია შუამავლობაზე, რეგიონთან ურთიერთობაში, რეგიონის უკეთ გასაგება და ავსტრიული გადმოსახედიდან ძალიან მნიშვნელოვანია, რათა საქართველოს მიდრეკილებას დაუჭიროთ მხარი მისწრაფებას ევროკავშირში. დაუახლოვდეს ევროპის კავშირს, ისევ დაიკარგა ხმა. ეს არის პროცესი. Regeln festgelegt, wie der Prozess არის წესები განსაზღვრული, თუ როგორ არის შესაძლებელი ამის მიღწევა. მნიშვნელოვანია, რომ არსებობს წესები, არსებობს პრინციპები. Მე განუცხადე საქართველოს პრემიერ-მინისტრს, თუ რატომ არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, მათ შორის მოლდოვასა და უკრაინასთან ერთად. ეს არის ამ ეტაპზე ევროპული პერსპექტივის სტატუსი. Österreichs Aufgabe ist, Austrias Amozana არის სწორედ საქართველოს გეოგრაფიული როლიდან იყოს შუამავალი განსხვავებული ინტერესებისა. Wichtig und richtig es ist. Ეს არის მნიშვნელოვანი და მართებული. საქართველოს მოლდოვისა და უკრაინის მიმართ გადადგას კონკრეტული ნაბიჯები, მათ შორის რა თქმა უნდა დასავლეთ ბალკანეთის მიმართულებით, მაგრამ საქართველო და ავსტრია არიან სავაჭრო პარტნიორები, ბევრად მეტი პოტენციალი დევს ამაში. თუმცა ავსტრიელებმა ist ein Stück weit in einer besonderen Zeit in diesem Land, in den meisten Wohnzimmern, Periode, ganzsakutrebuli dro. Die Samen für die Christbäume. Es არის ძალიან მნიშვნელოვანი, es არის მარცვალი, es არის თესლი იმ ხისა, რაც ყველამ, მთელმა ევროპამ უნდა მიიღოს საბოლოოდ. არსებობს ძალიან ბევრი პოტენციალი რეგიონში, მაგრამ იმისთვის, რათა პერმანენტული, თანმიმდევრული ინვესტიციები განხორციელდეს, აუცილებელია სამართლებრივი უსაფრთხოება, სამართლებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, რათა ჩვენი კარგი თანამშრომლობა, ჩვენი კარგი ურთიერთობა გაგრძელდეს. მათ შორის ორგანიზებული დანაშაული და მასთან ბრძოლა, ერთობლივი ბრძოლა, აქა ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს თანამშრომლობას, ჩვენს ძალიან ნაყოფიერ თანამშრომლობას, ჩვენ ვსწავლობთ ერთმანეთისგან. მე, როგორც ფედერალური კანცლერი, ვაცხადებ, რომ ავსტრია ყველაფერს გააკეთებს თავის მხრივ, რათა დადებითი თანხლება განახორციელოს, დაუჭიროს საქართველოს მხარი იმ ცალკეული პუნქტების შესასრულებლად, შესრულების გზაზე, რაც აუცილებელია ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მისაღებად. მათ შორის უსაფრთხოების გარემო არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. გამოთანაბრება, ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა მეტად და მეტად ვიზრუნოთ მშვიდობაზე ევროპაში. დიდი მადლობა, ბატონო ფედერალურო კანცლერო, სიტყვას გადავცემ საქართველოს პრემიერ-მინისტრს. Vielen herzlichen Dank, Herr Bundeskanzler, lieber Kollege. დიდი მადლობა, ბატონო
Föderaluru Kanzlero. Einladung bedanken, das ist für mich die erste, der erste offizielle Besuch in Österreich. Das freut mich sehr, für mich ist eine große Ehre, hier sein zu dürfen. Austriaschi, Chemtis, es ist Udidesi, Pativi, Vivo Austriis, Respublika Schengen. Ասենք եթե ուրեմն մենք դեմ ալուբա կադրիխատոս բատոնականսնոր մոծովիստես։ Ռուգուրս բատոնականսնոր մաղնիշնա չու ետույս զալի միշլովանի էրիոդիը կարտոլեպիստույս չու մելոդեպոդիտ Եվրոպոմիսիս Sakartvelo, Eurokavshiri, Seuri Kuegana, Eurokuli, Budi, Eurokuli, Ujafis, Seuri Kuegana. Tako mi dao ništom, ratkom da čovjetuiz Eurokuli perspektivis mumičije varis, če li ba itkos lebis manzilze, njih seuri progres savijare. Tama čovjet zanjen lopasat. Rači efe ba kanadi status, uvorz vatrum na kancelar Mavnišna, čovjen kango je sazro, formeti, prioritet, ja se otkvat, formeti, funktirom, nadez, čovjen uke dao sa tušavu. Ჩვენ გამოვიდით ინიციატივით, რომ ამ პროცესში ჩაერთა არამხოლოდ მთავრობა და ჩვენი ხელისუფლება, არამედ მათ შორის ოპოზიციური პარტიებიც, მიიღო მონაწილეობა სამართო სექტორის წარმომადგენლებმა, იმისთვის რომ ეს პროცესი გახდეს ინკლუზიური, უფართო ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი. ჩვენ ამის გარანტიას ვაძლევთ ჩვენს პარტნიორებს და ჩვენს ევროპელ მეგობრებს. Мне ასევე მინდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, საქართველო და მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო დღეს დიდი გამოწვევის წინაშე დგას, იქნება ეს უსაფრთხოების გამოწვევები თუ ეკონომიკის მიმართულებით, ამის მიუხედავად საქართველო ინარჩუნებს ძალიან ძლიერ ეკონომიკურ ზრდას, ჩვენ გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, ინარჩუნებს სტაბილურობას ქვეყანაში, პოლიტიკურს, ეკონომიკურს, უსაფრთხოების მხრივ ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა გამოწვევა, რომელიც უკავშირდება ოკუპაციას, დიდი ნაწილი ჩვენი ტერიტორიის ბატონო კანცელარ თქვენ გარემოეხსენებათ. Არის ოკუპირებული და გამოწვეული სასი არის ადგილზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვითარება საკმაოდ რთულია. ამის მიუხედავად საქართველო აგრძელებს სიცოცხლეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ვაშვით ეს ის რაც ხდება უკრაინაში. ჩვენ ეს გამოცდილებით როგორც ვაწელს, როცა ქონდა ჩვენ ფართომასშტაბიანი ომი რუსეთთან, ამდო კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, ომის დასრულება უნდა იყოს ყველას ინტერესში. მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. Და ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი ისთვის, რომ ეს ომი შეწყდეს და ასე ვთქვათ, ავლის მშვიდობა და სტაბილურობა. Мне ასევე მინდა აღნიშნო მადლიერებით, რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ ავსტრიის განვითარების სფეროში თანამშრომლობის მრავალწლიან ასე ვთქვათ გამოცდილებას. Батон Канцлерма ჩვენ კიდევ ერთი დაგვიდასტურა მზადობა იმისა, რომ ავსტრია დაეხმაროს საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით, თქვენ აღნიშნეთ თუნდაც რეფორმები და სხვა ის მიღწეული პროგრესი, რომელიც თქვენ გაქვთ და ავსტრია შეიძლება იყოს საუკეთესო მაგალითი ამ საქართველოსთვის და მე რა თქმა უნდა კიდევ ერთი მიმართულება დავადასტურო, მოხარული ვიქნები აი ჩვენი თანამშრომლობის, ჩვენი მეგობრობის კიდევ უფრო გაზრდასთვის. Კიდევ ერთი მინდა მადლობა გადავთვალოთ ჩვენს ფას მეგობარს ბატონ კანცლერის მოწვევისთვის და მე მჯერა რომ ბატონ კანცლერი ასევე ეწევა საქართველოს. Vielen Dank, Herr Premierminister. Aufgrund des straffen Zeitplans gibt es nun mal die Möglichkeit für zwei Fragen. Ich darf die erste Frage die Kollegin vom georgischen Fernsehen bitten. Herr Mogensauer, bitte geht Ihnen darüber, die Dinge der Bayerische Getrüstwiss. Საუბრეთ სიტყვაში მშვიდობის მნიშვნელობაზე ევროპაში, როდესაც ახლა ძალიან ბევრი გამოწვევა ყველა ჩვენგანის ჩვენ ყველას წინაშე, ყველა ქვეყნის წინაშე. Მე ასეთი კითხვა მაქვს. მსოფლიო ლიდერები ამბობენ, რომ 24 თებერვლის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. როგორ ხედავთ თქვენ უსაფრთხოების კუთხით, პოლიტიკური კუთხით და ეკონომიკური კუთხით ამ ომის, რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ დაწყებული ომის გავლენას ევროპის კონტინენტზე, რა გამოსავალს და პერსპექტივებს ხედავთ? დიდი მადლობა. Der Angriffskrieg hat an vor sich Herausforderungen, die vor denen alle Länder stehen, die
არსებობს წევრი სახელმწიფოები ევროპის კავშირის, რომლებიც არიან იმავდროულად ნატოს წევრი სახელმწიფოები. Ახლა ევროპაში ყველამ კარგად ვიცით, რომ მძვინვარებს ომი, მძვინვარებს საზარელი ომი და არსებობს გადაწყვეტილება ნატოს გაფართოებასთან დაკავშირებით. არსებობს სამი ნეიტრალური სახელმწიფო ევროპის კავშირში, ეს არის ავსტრიის რესპუბლიკა, ირლანდია და მალტა, რომლებიც და ასევე კვიპროსი, რომლებიც შესაბამისად არ არიან ნატოს წევრი სახელმწიფოები. იმავდროულად რუსეთის პრეზიდენტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და დაიწყო ინტერვენცია უკრაინაში, რაზეც, რა თქმა უნდა, ნატომ მოახდინა მყისიერი რეაგირება და როგორც კი ნატოს ტერიტორიას, ნატოს რომელიმე წევრი სახელმწიფოს ტერიტორიას შეეხება, ეს ომი შეეხება რუსული შეიარაღებული ძალები, ამას მოყვება ნატოს მხრიდან მყისიერი რეაქცია. ადამიანები უკრაინაში იმყოფებიან საშინელ მდგომარეობაში, ბევრმა მათგანმა მოახერხა უკრაინის დატოვება, ავსტრიამაც მიიღო მთელი რიგი უკრაინელი დევნილებისა. ეს არის პოლიტიკური დაპირისპირების ყველაზე უკიდურესად ცუდი ფორმა, ყველაზე ცუდი ფორმა საომარი მოქმედებები, რასაც რუსეთი ახორციელებს უკრაინის მიმართ. ეს ეხება არამხოლოდ ევროპას, ეს ეხება იმ რეგიონსაც, რომელშიც გეოგრაფიულად იმყოფება საქართველო. Da, რა თქმა უნდა, დასავლეთის მიმართულებით შეიძლება არსებობდეს მოლოდინი, რომ გაფართოვდეს ეს ომი და გადაედოს ევროპასაც. საქართველოც იმყოფება ძალიან რთულ მდგომარეობაში, გამომდინარე იქიდან, რომ 20% საქართველოს ტერიტორიისა არის ხელყოფილი სწორედ რუსეთის ფედერაციის მხრიდან და ყოველთვის არსებობს საფრთხე იმისა, რომ ეს კვლავ და კვლავ განმეორდეს. Aris mis khma saertot aris Organisationen unter anderem Menschenrechte nicht eingehalten werden. Sind Sie bereit zu einem Kompromiss, zu einem Ausgleich mit der Opposition? Es gibt Demonstrationen gewiss. Die Demonstranten fordern unter anderem auch den Rücktritt ihrer Regierung, eine Übergangsregierung. Wären Sie zu so etwas bereit? Und zweite Frage an Sie. Wie groß schätzen Sie das Risiko ein, nach dem Angriff Russlands auf die Ukraine, dass Russland militärisch auch Georgien angreifen könnte? Und eine Frage an den österreichischen Kanzler. Die Ukraine und Moldau haben Kandidatenstatus erhalten, Georgien nicht. Finden Sie das eine gute Entscheidung? Am Demonstrationen ithoven matchoris tven imtavrobis gadadgomas gardamavali imtavrobis danishnos da meore kitva da ramdenat mishnolovnat aphasebt risk ramdenat magalia riski rom ukraineti ukrainis shemdeg sakartvelosat sheizleba daeskhas tavs da baton federalur kanslersats minda da usva kitva Ukraina და Moldova კანდიდატის სტატუსი მიიღეს, საქართველომ არა. Რამდენად სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება ეს საქართველოს მიმართებაში? ხომ არ არსებობს იმის რისკი, რომ რუსეთი ამ გადაწყვეტილებას გამოიყენებს იმის ძალაუფლების ვაკუუმი, რომლის შევსებასაც რუსეთი თავის მხრივ შეეცდება? შეკითხვისთვის. მე მინდა კითხვის ავტორს უთხრა, რომ ჩვენ ვიწვევთ მას საქართველოში, თქვენ ალბათ არ ყოფილი თბილისში და არიცით თუ რა ხდება რეალურად საქართველოში.
ჩვენ სიტუაცია დრამატულად შევცვალეთ ბოლო 10 წლის განმავლობაში. ჩვენ რეალურად ჩავებარეთ ავტორიტარული დიქტატორული რეჟიმი და დღეს საქართველოს გახდა ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი დემოკრატიის. არამხოლოდ რეგიონში, არამედ შეიძლება ითქვას სამაყად, თამამად, რომ ჩვენ ვართ მართლაც გამორჩეული ქვეყანა, არამხოლოდ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში, არამედ ასოცირებულ ტრიოს პარტნიორებში და ძალიან ბევრ ევროპული ქვეყნის მიმართაც. თქვენ ახსენეთ ადამიანის უფლებები და მე მინდა შეგახსენოთ ყველას, რომ ბატონო კითხვის ავტორო, ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვინც 2012 წელს რეალური თავისუფლება და ღირსება დაუბრუნეთ ჩვენს მოქალაქეებს. მივიღეთ პირველი ადამიანის უფლებათა სტრატეგია, რომელზეც იმუშავა ბატონმა ტომას სამერბერგმა და ჩვენ მთავრობამ დაამტკიცა. აი ამ დოკუმენტის მიხედვით ჩვენ რადიკალურად გავამოჯობესეთ სიტუაცია საქართველოში. ჩვენთან არის გარანტირებული ადამიანის უფლებები, მედიის თავისუფლება, 10 დღეში შეიძლება გაიხსნას ნებისმიერი ტელევიზია, არავითარი ბარიერი არ იქნება მთავრობის მხრიდან. ჩვენთან არის ძალიან ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ოპოზიციური არხები, ტელეარხები და სიტუაცია არის რადიკალურად გაუმჯობესებული. ერთ მთავარ ინდიკატორს მოვიყვანდი, რომელიც რეალურად ხას უსვამს თუ რა ვითარება საქართველოში. 10 წლის წინ, როცა ჩვენ ჩავებარეთ ხელისუფლება, საქართველოდან სტრასბურგში გაგზავნილი საქმეების რაოდენობა აჭარბებდა 4500 საქმეს. დღეს ეს რაოდენობა არის შემცირებული 150-მდე. ამით მივფიქრობ ყველაფერია ნათქვამი. თუ როგორი შთამბეჭდავი პროგრესი განიცადა ქვეყანამ ადამიანის უფლებების მიმართულებით. რა შეიძლება თქვენს მეორე კითხვას, რომ თითქოს დემონსტრაციები იმართება, დემონსტრაციების გამართვა ყველა ნებისმიერ დემოკრატიისთვის არის დამახასიათებელი, ყველა ქვეყანაში იმართება დემონსტრაციები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს დემონსტრაციები, ისე როგორც სხვა დემონსტრაციები, არის სტაბილური, ყარი, ძლიერი და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის წინსვლას. დიდი მადლობა. Ihre Frage hat ein ganz თქვენი კითხვა შეეხო ძალიან მნიშვნელოვან ელემენტს, რომელიც ჩემ მხრიდან უნდა მართლაც უნდა ხაზგასმით უნდა აღვნიშნო იმისთვის, რომ დავინახოთ თუ რეალურად რა მოხდა. დემოკრატია, სამართლებრივი სახელმწიფოებრიობა არ წარმოადგენს რაღაც თავისთავად ცხადს. და ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ამაზე ისაუბრა, რომ ისტორიის განმავლობაში, ბოლო წლების ისტორიის განმავლობაში საქართველოს რანაბიჯების გადადგმა მოუწია იმისთვის, რომ მისულიყო დემოკრატიამდე, სამართლებრივი სახელმწიფოებრიობამდე. ეს არ ხდება თავისთავად ამ პროცესის რეალიზება და სწორედ ამიტომ იმაჩნია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ თანამედროვეულად მოხდეს თითოეული ნაბიჯის გადადგმა. როდესაც ვაპარავთ მოტივაციაზე ევროკავშირის მხრიდან, ანუ მოტივაცია უნდა იყოს იმ კუთხით, რომ მოხდეს საქართველოს მხარში დგომა ამ პროცესზე. თუ კი გადავფარავთ, ასე ვთქვათ, თვალს და ახუჭავთ გამოწვევებზე, ეს არაპროდუქტიული იქნება. უკეთესი იქნება თუ გამოწვევებს დავინახავთ, თვალს გაუსწორებთ და ამ მხრივ განახორციელებთ პროცესს, რომელიც იქნება პოზიტიური პროცესის, ექნება პროცესიული პოზიტიური პროცესის სახე. თუ კი ვილაპარაკებთ დიფერენციაციას გადაწყვეტილებით, იცით, რომ ჩვენ მევთვლი, რომ ბევრად უფრო სწორი იქნებოდა ბოსნია-ჰერცეგოვინას ბალკანეთის სახელმწიფოების მხრივ უფრო ცალსახა პოზიცია ყოფილიყო ბოსნია-ჰერცეგოვინასთან დაკავშირებით. ბოლო შეხვედრა და 3 საათ ნახევარი ვსაუბრობდით, თქვენ იცით, რომ ბოსნია-ჰერცეგოვინა გამოწვევის წინაშე დგას, რომ ძალადობის ფაქტები არ მოხდეს და ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, რომ ამ პროცესების ამგვარი გამითარება იქნას თავიდან არიდებული და ეს არის გამოწვევა, მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენთვის. თუმცა ამავდროულად ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ დაინტერესება გვაქვს ერთმანეთის მიმართ, ჩვენ ვხედავთ, დავინახეთ და პოზიტიურად შევაფასეთ ის ნაბიჯები, რა ნაბიჯების გადაიდგა
პერსპექტივაც დაფიქსირდა ადამიანებისთვის, ეკონომიკისთვის, სხვა სფეროებისთვის თუ რა მიმართულებით არის კონკრეტული ნაბიჯები გადასადგმელი და თუ კითხვენ საქართველოს გეოპოლიტიკურ მდებარეობას შეხედავს თუ რამდენი კონფლიქტები ადგილზე ზოგადად რამდენად დიდი ტერიტორია საქართველოს ოკუპირებული რუსეთის მხრიდან არა ფორმალურად ოკუპირებული არამედ რეალურად ოკუპირებული სამხედრო ბაზებით სამხედრო მოსამსახურეებით ამ შემთხვევაში თქვენ დაინახავთ რომ ეს სწორია ჩვენი მიდგომა რომ გვინდა ვიზრუნოთ მშვიდობაზე ვიზრუნოთ აღმავლობაზე ვიზრუნოთ განვითარებაზე როგორც პოლიტიკურად ასევე ეკონომიკურად ასევე სხვა მიმართულებების თვალსაზრისით ძალიან დიდი მადლობა ბატონ ფედერალურ კონსულს